გიო, ფული გამხდის უფრო ბედნიერს? მე მგონი ძალიან ხშირი კითხვა არის და ძალიან ბევრს აწუხებს, არის თუ არა ფულში ბედნიერება? რა თქმა უნდა არის. აი ეხლა შენ რომ მეტი ფული ქონდეს, ანგარიშზე ვიდრე გაქვს ეხლა. ხუთჯერ მეტი რო ქონდეს, 10 ჯერ, 100 ჯერ მეტი. 10 ჯერ და 100 ჯერ ბედნიერი არ იქნები? 10 ჯერ და 100 ჯერ მეტ რაღაცას ვერ იზამ? 10 ჯერ და 100 ჯერ მეტ ოცნებას ვერ აიხდენ? და ამ ოცნების ასრულების შემდეგ არ გახდები უფრო ბედნიერი? რა თქმა უნდა არის, ეხლა არ გინდათ ისე ბლა ბლა ბლა. უბრალოდ სანამ ეს ფული გაჩნდება შენ ცხოვრებაში, უნდა იცოდე ორი ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსის გამოყენება. ანუ სულ სამია. არის ენერგია, დრო და ფული. ფული არასდროს არ გაჩნდება თუ სწორად არ იყენებ ენერგიას და დროს. ამიტომაც გაანაწილე ენერგია, გაანაწილე დრო იმისთვის, რომ გქონდეს ფული. და რა თქმა უნდა, როცა ეს სამივე მოწესრიგებული გაქვს, იქნები ბედნიერი და აიხდენ ოცნებებს, იმოგზაურებ მსოფლიოს გარშემო. რავი ან რა ოცნება გაქვს? იყიდი პორშეს. პორშე არ მყავს, მაგრამ ნუ არც მიყვარს მანქანები. ნუ იზამ იმას, რასაც ეხლა ვერ აკეთებ და უფრო ბედნიერი გახდები, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ეგ არის და ეგ.